ცინებო და ვალვერდეზე რომ ამბობდა რომ არასპორტული საქციელი იყო. ანუ ეგ მე ანუ არ სერიოზული განხილვა იყო რომ ეს იყო არასპორტული საქციელი. აი ფინალს ფინალს არა ეგ ერთადერთი მაგაზე რასაც ვიტყვი რომ არ უნდა მიეცათ მენ ოფ დი მატჩი. აი მაქედან გამომდინარე ზუსტად. ხო, ანუ ახალისება ცუდი რაღაც, არასპორტული არის ზოგადად, მაგრამ ტაში დაუკვირდა, ანუ კარგია, მაგრამ ეხლა ხო. ხო, ანუ ეგ ზუსტად რა, ის ყველა იყო ზუსტად, თორე ეხლა იმის თქმა რომ არ უნდა გაეშვა და ფაკეტიმ რაღაცა ყიფიანი არ წააქცია და მე რთქვაო რომ აი ისე კარგად გარბოდაო. ყველაფერი შეიძლება, მაგრამ რომ დამთავრდება თამაში გამოვიდა და მე გაეცი პასუხი ამდენ მილიონ ადამიანს რო. თამაშსა რო ანუ წინაზე მაგაზე ქონა გადაცემა, ანუ არც ეს არ ქონია რეაქცია, რომ ვაიმე, როგორ წააქცია ეს არასპორტულად ყველას ქონა რა. ხო ანუ მან ძალიან ის არის ქონდა რეაქცია იტყვის კიდეც რომ ინსტინქტის დონეზე აქვს იმას უკვე ინსტინქტის დონეზე აქვს ის არ უნდა მიუშვა იცის რომ ყველაფერი უნდა გააკეთოს და გააგდეს მიიღო და არც გაუპროტესტებია გააგდეს მაგაში გადაყვე რომ მენ ოფ დი მატჩი მენ ოფ დი მატჩი იყო პრობლემა მე მგონი მან და არაბების პრობლემა უფრო იყო რა რომ ვინ ასახელებს მან მე მგონი მაგათაც მისცეს ალბათ და თვითონ ანუ ან სპონსორებმა ვიღაცებმა და ნუ აი ვალვერდე და რაღაცა ის გააკეთეს. ნუ მორჩა და ხო და მერე მდიმა ჩემი ვიცეთ ამას. არა მე ვერ მოვიგენდი რომ ვინმე გააკრიტიკებდა მაგის გამო ძალიან გამიკვირდა რომ მე არასპორტული საქციელი ჩვენ ვიმჟელოთ რა არის. შენ რა მივიდეთ იქამდე რომ კუთხურის ალამთარო მიგაგ ბურთი და იქო ჭიდაო იქო ჭიდაო ეს არასპორტული კუთხურს რო აკეთებ რა თუ გაძლევს თამაშის წესები მაგის საშუალებას ესე იგი იმიტომ რომ ეგ კუთხურის ალამთა მისვლა ხო თავიდან არ მოგონეთ მე მე მოვიდა ვიღაცას თავში არა ბევრი ატო ფიქრობდა ეს არასპორტული და კინაღამ ფეხი მოწეხა და აა ეგ ეხლა და ეგ შეიძლება ისეთ სიტუაციაში მოხდეს ფეხი რო საერთოდ სონ საერთოდ არ უნდა და არაფერი ამის ჯარში წავიდა მე ძალიან განიცადა. ხო და ამიტომ წესები იძლევა ზუსტად სწორად თქვი რა შენ, რომ წესები იძლევა საშუალებას და დაისაჯა ზუსტად მაგით. უბრალოდ მეორე მომენტი იყო კიდე რომ უყურებდი, გა რა ძალიან გააფეტიშეს, რომ აი ნახე რა მაგარი საქციელი გააკეთე. ჩეულებრის ჩემთვის იყო ჩეულებრის საქციელი. ფაქტიკურად რომ თამაში მოიგო. თამაში მოიგო, ჩეულებრის საქციელი იყო, მაგრამ აი ეს რომ წავახალისო და ახალგაზრდა ფეხბურთელებს უთხოთ ესე უნდა ქნა. ეგეც უნდა მიმაჩნია, იმიტომ რომ დავალება რაც გაკის უნდა გააკეთო და რაღაც მომენტში ეს გექნება, რაღაც მომენტში უნდა მიხვდე შენ თვითონ, რომ ეს მოიგებს. ანუ მით უმეტეს მენ ოფ დი მატჩი არ იყო, ამიტომ რომ მაგარი მომენტი ქონდა და მუხლში გაიერთა. ხო, მენ ოფ დი მატჩი მით უმეტეს არ იყო და მაგიტე ხო ვიღაცა თამაშს ვინც ბოლო მომენტში უყურებდა. ნუ რეალურად ისეთი მატჩი იყო, რომ ესე ერთს ვერ გამოვარჩენი და ნუ ალბათ იმაგის გამო. ხო, უცნაური კიდე რა, აი თანამედროვე ფეხბურთზე რო ვლაპარაკობთ, რა არის უცნაური? ვალვერდე ხა, თუნდაც ვალვერდე. გამორჩეული ხო აი რაღაც ტექნიკითან, ასითან ცენტრალურ ნახევარმცველი რეალში თამაშობს. არის უბრალოდ დაუღალავი ტიპი, რომელიც დარბის წინააღმდეგ და ზუსტად ჟილკიანია. მაგრამ გამოვიდა ისე, რომ ამის ფეტიშია, ეხა რომ აი ვალვერდე და ეს რა ნახე და აი რეალი. ასმა იცია. ვალვერდეს ფასმა იცია. ისე ბაზარზე. ფასმა იცია კი. იმის ფონზე სუარესმა რომ გამოიტანა კიდე ცარიელი კარი და ბურთი მაშინა მაგას არ მქონია სიმართლე გითხრა არა რა პირიქითან უნდა ჩემს პირიქით დაისაჯა ტიპი რომ პენალს ურტყამდნენ მაგის კარში და ნახევარ ფინალში გავიდა ხო ურუგვაი მე მგონი კი კი განა იყო მე მგონი ხო განასთან და ასამოაგიანმა ვერ გაიტანა გაარტყა ძელს და გამოვიდა რა მარადონას ღმერთის ხელი და მე ამ ყველა ასამოარო ნაკრებში თამაშობდა ეგ დრო იყო ხო კვადრო და ასამო ხო და ეგეც ძალიან ის ხო მანდაც ძალიან იმის კი ახსუარეს არ მომწონს საშინლად პიროვნულადაც. აა შენ ლივერპულის მარცხენა სამბები კიდე რაღა ანუ ზოგადად პიროვნულად რაღაცა მაგრამ თამაშით ეხა მართლა ხო რაღაც ასო ეგ მომენტი საი ინსტინქტი იყო რა. ეგ არ ყოფილა რომ აი მოდი ამას ვიზავ ხო და იმ მომენტში იმდენჯერ ხო მეც ვითამაშია ხა ფეხბურთი მოყვარულის დონეზე რა თქმა უნდა ხა ისე არის მაგრამ რო ვთამაშოთ ხომ რაღაცა სულ რაღაცა ის გაგდა რაღაც მომენტში ისე შეიძლება მოგხვდეს ჩაულებრივა და აი დროიჭერ ბურთს და დეფრო რაღაცა და აი ერთ-ერთზე გადის კაცი მაგდა ე და რაღაც მაგდას რო ის არის ინსტინქტია მაგდოს მით უმეტეს ახლა მეოთხე ფინალში რო ეგეთ რაღაცას აკეთებ არ არის ეგრო რაღაცა მაგ მომენტში ვერ დავადანა შეიძლება თავისი პრობლემა აქვს ხო ისედაც რო გაეტანა ასამოაგიან სუარეს იქნებოდა ეხლა რა ვიცი მიზანმართულა წავიდა იქნებოდა მაგაზე მაგრამ ხო მიზანმართულა წავიდა რისკზე გასულ ასამოაგიანმა გაარტყა ძელს და გახდა გმირი ხო რომელიც ერთნაბიჩი იყო ანტიგმირობასთან და არასპორტული გააკეთა და რაღაც მაგის ლაპარაკი ხო არასერიოზული